მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ჰაკერი და დღეს მინდა გესაუბრო თემაზე, როგორ დავაპროგრამოთ გოგო Windows-ივით და ვაფიქრებინო ჩვენზე. აჩუქეთ გოგოს ლამაზი და სურნელოვანი ვარდები. ვარდებს აქვს სასიამოვნო სუნი, რომელიც აღწევს მის ლიმფურ სისტემაში და იწვევს სასიამოვნო ემოციებს და შეგრძნებებს. ყოველთვისე, როდესაც გოგო ფიქრობს შენზე, ის ფიქრობს სასიამოვნო სურნელზე და შეგრძნებაზე. ან როდესაც ის უყურებს ლამაზ ვარდებს, ის ფიქრობს შენზე. ასე მას დააპროგრამებთ, გათიშებთ და იბატონებთ. არა ჩვენოთ ეს ვიდეო გოგოებს, თორემ დაპროგრამება გაგიჭირდებათ. ყველას გისურვებთ, წარმატებებს, მადლობა.